პირველი გრძნობა ის იყო, რომ ერთმანეთს უძახდეთ, რომ გამოდით. გამოდით, სახლებს გვინგრევენ. არ ვიცოდით იქ ვისი სახლი იყო, ჩემი, მისი, არავინ არ ვიცოდით, შემდეგი რომელი სახლი იქნებოდა. ყველასთან იყო შიში, იმის წუხილი, ბევრის თვალზე ცრემლი. მე პირველ რიგში ის ჩამესმის ხმა, რომ ჩემი შვილი მეკითხებოდა, დედა, ჩვენს გვინგრევენ? ეს იყო ყველაზე ცუდი მოსმენა, რაც იყო იმ დღეს. მე რა უკვე კადრები, ზოგი მახსოვს, ზოგი არ მახსოვს, უფრო შიშმა გადაძლია ყველაფერი. თან ეს ყველაფერი, რომ შენ სახლსა შენ თვალწი ხდება, ორმაგად უფრო მეტი შიში. ძალიან ცუდი. დაპირისპირება რავი ხალხის ერთიანობით, თორე დაპირისპირება სხვა რა უნდა იყოს, როცა დაინახა უკვე ბულდოზერი შემოსულია და ტრაქტორი სალსანგრევს და არც ფეხზე მეტ არც ბავშვი გათვალისწინებული არ არის იქ უკვე. გეგმებზე, მომავლის გეგმებზე საუბარი ზედმეტია. აღარანაირი გეგმა ვერ გიჩდება უცბად. გიქრება ყველაფერი. ზოგისგან ირონიაც მოვისმინე. ხო, გაუფორმებელში ხარ და რა სითხო? რა გინდა? აბა რა სელოდებოდი? მე არაფერს არ ველოდებოდი განსაკუთრებულს. მე უბრალოდ მინდა, რომ ჩემი ოჯახით დავსახდე ჩემ სამშობლოში. მე მგონი მაქვს ამის უფლება და რამდენი ჩემნაირი არა, სადაც დასასვლელი არ აქვს. კი, ამოქეკეს ვიღაცა სადღაც დედასთან, მამასთან აქ მიწები რაღაც, მაგრამ იმ დედასთან და მამასთანაც ხო სხვა დედამამიშვილი ცხოვრობს იმ ადამიანის, იმან რა ქნას მასში? მე რა ვქნა? მე რო არა მაქვს არსაც დასასვლელი. ამოქეკო რამდენიც უნდათ, იმდენი ქეკო. ვერაფერს ვერ ამოქეკავენ. მე და ჩემო მეუღლე ნულიდან დავიწყეთ ეს ყველაფერი აქ. აი აქ იყო საშინელება, რავი, რა ვთქვა. მე შოკებით ეყარა ნაგავი, მეტალახის და იმის ნანგრევები იყო. და ის გავიტანეთ საკუთარ ძალებით. დაბლა რომ დაინახეს მეზობლებმა, რომ ვიწყებდით რაღაცას, 200 ცალი ბლოკი მაჩუქა მეორადი მეზობელმა. მე რა ზოგმა ნივთები მაჩუქა, საოჯახო ნივთები. სახლი არც გალესილი მაქვს, არაფერი არ მაქვს. დაბლაც კი არ მეგია, მით უმეტეს რომ სამი თვის პატარა მყავს სახლში. რა დაჩებზია საუბარი. გასაბრაზებელია.